სალმებით შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეთერული სხეულების ხედვის ტარო. აი ესეთ ბიოველის ფერებშია, ნახეთ, ცისარტყელას ფერებში. ბიოველი ხომ 7 ფერშია. 7 ენერგეტიკული არხია და 7 ფერია. აი ნახეთ, როგორი ფერებია გარდამავალი. აი ესეთი ტარო გაიშლება თქვენთვის. 15 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით პერიოდზე. რასაც თქვენ ელოდებით აი ამ პერიოდში. ნახოთ. 15 ივნისიდან 25 ივნისის პერიოდზე. როგორ ხედავს ამ პერიოდს, როგორ ხედავს ენერგეტიკული თვალსაზრისით? როგორი ნათელი ენერგიები იქნება ამ პერიოდში? ნათელი ენერგიები იგივე პოზიტივი, სიხარული, ბედნიერება. ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი. რა მოდის ამ პერიოდში თქვენთვის? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და გაწონასწორებულიც და დამშვიდებულიც და აი ეს. მოკლედ დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია თქვენ. მიმდინარე პერიოდში 10 დღის მანძილზე, ესე იგი უახლოესი 10 დღის პერსპექტივა, ინფორმაცია, პროგნოზი. ნახოთ, როგორ ხედავს, ზოგადად როგორ ხედავს ამ პერიოდს. ნახოთ, ძალიან კარგი არკანი ამოვიდა, მე-19 არკანი, ეს არის მზე. მზე არის უბედნიერესი, ძალიან კარგი, უსიხარულესი, უპოზიტიურესი და მოკლედ ძალიან კარგი არკანია. თქვენკენ მოდის ბედნიერება, სიხარული, გამართლება, სურვილების ასრულება და აი ასეთნაირად. ეხლა ჩვენ ნახოთ, მოდით დავაკონკრეტოთ. დავაკონკრეტოთ საკითხებთან დაკავშირებით, სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ეთერული სხეულების ხედვის ტარო. ამ პერიოდს მაგალითად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქ თქვენ ჩანხართ გალბატონო, კვერთხების დედოფალი ხართ. როგორც კვერთხების დედოფალი, ისე ჩანხართ ძლიერი, მისტიური, ქარიზმატული. თქვენ შეგიძლიათ, რომ მართოთ ადამიანები, არამარტო ადამიანები, სიტუაცია წამოიყვანოთ თქვენ შკუაზე. მოკლედ ლიდერი ხართ ამ პერიოდში თქვენ. ამ უახლოესი 10 დღის მანძილზე, 15-დან 25 ივნისის ჩათვლით, ურთიერთობაში თქვენ ხართ ლიდერი, წამყვანი. თქვენზეა დამოკიდებული ეს ურთიერთობა, გაგრძელდება თუ შეწყდება. თუ გენდომებად შეწყვიტავ, თუ გენდომებად გააგრძელებთ. ასე რომ ეს მასზე კი არ იქნება დამოკიდებული, არამედ თქვენზე იქნება დამოკიდებული. თქვენ მართავთ როგორც სიტუაციას, ასევე მასსაც. აბა ვნახოთ ერთი. ნახეთ, როგორი ფისო გიზით წინ. აი ესეთი ფისო, ვისაც გიყვართ ფისოები, სხვათაშორის მინდა გითხრათ, ფისო არის მისტიური ცხოველი, რომელსაც შეუძლია ნათელ ხედვა. ის ხედავს სულებს, ის ხედავს ჩვენს ბიოველს, ის ხედავს ჩვენს მოახლოებულ საშიშროებას და ფისოები ჩვენ ძალიან სერიოზულად გვიცავენ სხვათაშორის პირადად ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით ამას. ფისოები ძალიან სერიოზულ სადარაჯოზე დადგანან აი ჩვენს ცხოვრებაში. ვისაც ყოლია ფისოთ, ის დამეთანხმება. ხო, მოკლედ მე მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ გადამარჩინა ფისომ სერიოზულად და თავის თავზე აიღო ავადმყოფობა. დიახ, ის ფისო დაიღუპა, სამაგეროდ მე გადავრჩინო, აი ასე მოხდა. და სხვათაშორის გადამარჩინა რისგან იცი? მაგიისგან, სხვა ადამიანებისგან წამოსული უარყოფითი ენერგიებისგან დამიცვა, თავის თავზე აიღო. აი ესე მოხდა. ეს მოხდა წინა დღეს და მეორე დღეს ჩემ ფისოს ინსულტი დაემართა და აი ესე მოხდა. ხო, აი ესეთნაირად ფისო არის ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანი ცხოველი სხვათაშორის, და ვინც გაუგებს აი ამ ცხოველს, ხო,
ვინც შეიყვარებს მას, ვინც იზრუნებს მასე. თან მით უმეტეს წლევანდელი წელი არის კატის წელი. ხო იცით? წლევანდელი წელი არის კატის წელი და ფისოებს ზრუნველობა ბევრად გაუმჯობესებს თქვენს ცხოვრებას. ბევრად. იმიტომ რომ ფისო კმაყოფილი იქნება, თქვენც კმაყოფილი იქნებით. მოდით ვნახოთ ახლა აი ეს ქალბატონი, რომელიც ფისოსთან ერთად არის, კვერთხების დედოფალია. რომელიც ფისოსთან ერთად არის, ვნახოთ ერთი. როგორ გაუმართლებს უახლოეს 10 დღეში? ჩანაფიქრები, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. სერიოზულ ენერგიებთან გექნებათ შეჭიდება. აქ ჩანს 10-იანის კვერთხები. კი ბატონო. ბრძოლა გექნებათ სერიოზულ ენერგიებთან, ძალიან მაცდურ, ძალიან ძლიერ გრძნობასთან. ცხრიანის თასები. პიროვნება დგას თქვენს გვერდით, რომელიც არის მატერიალურად კმაყოფილი და სხვათა შორის ძალიან ეგოისტი. ხშირად თქვენ ვერც უგებთ მას, იცით, გაინტერესებთ, ნუ სინამდვილეში რა პიროვნებაა ეს? საკუთარ თავს ეკითხებით ხოლმე. აი, ვინ არის ეს? ვისთან მაქვს საქმე? თქვენ გაქვთ კითხვის ნიშნები ამ ადამიანთან. სხვათა შორის ეს ადამიანი როგორც ენერგო ვამპირი ისე ჩანს თქვენთან მიმართებაში. თქვენ მაღალ დონეზე ხართ მასთან შედარებით, მენტალურად უფრო განვითარებული ხართ. ამ ადამიანში არის ორი სახე, ორსახოვანია. ერთი დემონური და მეორე ძალიან ისეთი სასიამოვნო, ძალიან სასურველი ქალისთვის, მაგრამ დემონური. დემონურად მიმზიდველი. ვნახოთ აბა ამ პიროვნებას ცალკე აღებულს როგორ ხედავს, მისი წარმატება. კი ბატონო, წარმატებული ჩანს, რამდენადაც მისთვის პრიორიტეტი არის წარმატება, ფინანსები. აი ნახეთ. მისთვის პრიორიტეტული არის ფინანსები და წარმატება, ეს არის თქვენი პარტნიორი და აი, რაც აინტერესებს, იმას ღებულობს. მაგრამ სხვა რაღაც, აი მაგალითად რომანტიკული ურთიერთობა სიყვარული და ასე შემდეგ, მისთვის არის უკვე მეორე, მესამე პლანზე. თქვენ გიყვართ. თქვენ გზნობები გაქვთ მის მიმართ და ხშირად გიგვით კიდევაც, რომ რატომ არ აქვს მას ისეთი გზნობა, როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ. ნუ განშით ასე და ნუ მოსთხოვთ სხვას, რომ ისეთივე გზნობები ქონდეს, როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ. ხომ არ შეიძლება, რომ ისეთივე იყოს, როგორც ჩვენ, ხო? სხვადასხვა დედის შვილები. აბა ვნახოთ, ის სხვა დედის გაზრდილია თქვენ, სხვა დედის ოჯახებსაც დიდი მნიშვნელობა, გაზრდას, ცხოვრებისეულ პირობებს, ცხოვრების სტილს. აბა ვნახოთ, ამ პიროვნებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი ხართ თქვენ. კი ბატონო. თქვენ ხართ მის ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ როგორ არის, იცით? აი თქვენთვის მონიჭებული აქვს ადგილი. აი ეს ადგილი აქვს თქვენთვის, ეს ფუნქცია, აი ეს ადგილი გიკავიათ მის ცხოვრებაში. და ეს ადგილი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ თქვენ რომ მეტი გინდათ, ამას უკვე ვეღარ აცნობიერებს. თქვენ ხართ მდუმარეთ, ითმენთ, არ ლაპარაკობთ მასთან ამ თემებზე. აი აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, თქვენი სულიერი მდგომარეობა და ელოდებით იმ მომენტს, როდის გამოინათებს თქვენ ცხოვრებაში, ასე ვთქვათ. თითქოს ხართ ბედნიერი, მაგრამ ყოველმხრივ ბედნიერი ადამიანი არსებობს. რაღაცა გაკლიათ თქვენ ამ ურთიერთობაში. და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, აქაც ჩანს რაღაც. და ზოგადად ვნახოთ თქვენი მფარველობა სამყაროდან როგორია. თქვენში არის ძალიან დიდი სუფთასული. თითქოს რაღაცას ნანობთ, თითქოს რაღაცას ინანიებთ. თქვენ არაფერი არ გაქვთ მოსანანიებელი. ადამიანი, რომელიც აცნობიერებს თავის გადადგმულ შეცდომებს, გადადგმულ ნაბიჯებს, წარ ნაბიჯებს, ის უკვე შემდგარია სწორ გზაზე, ის უკვე მენტალურ გზაზეა, მენტალურად განვითარებული ადამიანია. შეიცანით საკუთარი თავი, აი ზუსტად თქვენ ხართ ეს ადამიანი, შეიცან საკუთარი თავი. ნუ დაიბნევით, იმიტომ რომ სამყარო თქვენთან არის, თქვენ არ ხართ მარტო.
და როცა მარტო არ არის ადამიანი, როცა სამყაროა მასთან, რისი უნდა ეშინოდეს, რა უნდა აფიქრებდეს? არც არაფერი. თქვენ არაფერს არ უნდა გეშინოდეთ. უზენაესი ძალები თქვენთან არიან. აი ნახეთ როგორ ჩანხართ. ხშირად მიდიხართ ფიქრებში. თითქოს რაღაცას ინანიებ, თითქოს რაღაცას არ პატიობ საკუთარ თავს. მოკლედ რაღაცა ცვლილებები გინდათ თქვენ ამ ურთიერთობაში, აშკარად მოგწყინდათ თქვენ ეს ურთიერთობა, აშკარად მოგწყინდათ. მოდით ნახოთ აბა, რამდენად არის ეს რეალობა, რომ მოგწყინდათ თქვენ ეს ურთიერთობა. როგორ ხედავს ტარო? ფისოც თქვენთან არის. Ну гешният ის დაგიცავთ თქვენ უარყოფითი ენერგიებისგან, უარყოფითი ძალებისგან. ნახოთ აბა. გამონათება თქვენ ცხოვრებაში და სამყაროს დგომა თქვენს მიმართ. ნახეთ. აქ ამოვიდა ტუზის მონეტები. ეს არის მრავლობითი გზების გახსნა თქვენთვის და ეს გზები როგორია, იცით? ბედნიერი, წარმატებული, ნათელი გზები. აი ასეც ხედავს ნათელი ენერგიების ხედვის ტარო, ბიოვერის აურის ხედვის ტარო. ხედავთ რა ფერებშია? ნახეთ. აი. აურის ხედვის ტარო, ესე ხედავს უახლოეს 10 დღეს, 15 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით პერიოდს. პირად საკითხებთან დაკავშირებით. მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენ ფინანსური მდგომარეობა. როგორ ხედავს? აი უახლოეს 10 დღეში, 15 ივნისიდან 25 ივნისის ჩათვლით თქვენს აი ამ პერიოდს როგორ ხედავს? ნახოთ. აქ ისევ ამოვიდა აი ეს რო გითხარით თქვენ წეღან ირად საკითხებში, ბრძოლა უარყოფით ენერგიებთან. ეს მოყვებათ კიდევ. მოყვებათ აი ამის პარალელურად, მაგრამ თქვენ ჩანხართ ძალიან ძლიერი ქალბატონი. ამ ურთიერთობას აკავებს სამყაროს ფათაშორის. აი როგორიც არის ეს ურთიერთობა, აი ესეთი ურთიერთობა საჭირო თქვენთვის თითქოს. აი ამ პერიოდში, არ ვიცი, ეს არის გამოცდა, ეს არის გაკვეთილი, ეს არის განსაცდელი თუ რა, როგორც გინდათ ისე მიიღეთ. თითქოს კარგია და თითქოს რაღაცნაირად აი როგორც უკეთესი გინდათ რა. აი რაღაც აი არ გავსებთ. თითქოს მოიბეზრეთ ეს ყველაფერი. კარგია, აი მართლა ძალიან კარგია. ყველაფერი მატერიალურად, ფინანსურად, ყველაფერი არის თითქოს, მაგრამ რაღაცა მეტი გინდათ. ნახოთ აბა ის მეტი, რაც თქვენ გინდათ, როგორ ჩანს პერსპექტივაში, თუნდაც კარიერული თვალსაზრისით, თუნდაც სიყვარულში. ნახოთ როგორ ხედავს უახლოვეს 10 დღეს თქვენთან მიმართებაში. დიდი წარმატება მოდის, დიდი სიხარული მოდის, ამას შეხედეთ. თანაც ძალიან ჩქარტემში, სხვადასხვა გიახლოვდებათ. აი ამ 10 დღეში რაღაცა მოხდება. დიდი კარგი ამბავი მოხდება. თან ამის გვერდით ნახეთ სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, სამიანი ეს არის წარმატება, წარმატების გზაზე ხართ შემდგარი თქვენ და ეს წარმატება ეხლა აუცილებელი კი არ არის, რომ გზაზე შედგეთ და წახვიდეთ. არამედ მოდის თქვენთან რაღაცა დიდი სიხარული, გამონათება, კარგი გზები, ნათელი გზები, რომელსაც დიდი ხანია ელოდებით. Ну, რაღაც აი ესე ხედავს აი ამ უახლოეს 10 დღეს თქვენთან მიმართებაში. ეხლა მე მინდა აქ შევადგინო ესეთი პროგრამა თქვენთვის. პრინციპში ესეც შეიძლება და ესეც. კარიერული თვალსაზრისით შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ ეს პროგრამა. ხოლო რომანტიკულ ურთიერთობაში რომანტიკულ ურთიერთობაში ეხლავე დავაპაუზებ და ამოვიღებ. აი ეს არკანები ამოვიღე, რომელიც ამოვიდა რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, სასიყვარულო ურთიერთობასთან დაკავშირებით. აი პროგრამა. კვერთხების დედოფალი, რომელსაც იცავს მისტიური ფისო.
აგრეთვე ვარსკვლავი და მზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ პერიოდში 15-დან ნუ ეს ვიდეო აიტვირთება ხვალდილისთვის 16 ივნისიდან 26 ივნისის ჩათვლით პერიოდი. აი ესე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. მშვენიერი პასუხები, მშვენიერი პროგრამა გადმოგეცათ, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში, როგორც კარიერული თვალსაზრისით, ასევე რომანტიულ საზოგადოებრივ ურთიერთობაში. რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე იქნება ტარო. აი როგორც მე მიყურებთ ახლა ხო? აი ესე წარიმართება პერსონალურად ტაროს გაშლა მე და თქვენ შორის. დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს. აი ესე. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული უშუალოდ აი იმ შეკითხვებზე, რომელიც თქვენ გეკუთვნით. ხო გახსოვთ ეს პრინციპი? საითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგიაც. თქვენ რომ მოახდენთ დასტაზე კონცენტრირებას, აქეთკენ წამოვა თქვენი ინფორმაცია და პასუხს გაგცემთ ტარო. აი რაღაც ესე მუშაობს ეს ტაროს პრინციპი, აი ეს მექანიზმი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. მიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ჩავნიშნოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს გაშლა. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგატყოფნას და ბედნიერი აი ეს 16-დან 26 ივნისის ჩათვლით აი ეს პერიოდი ყოფილიყოს ბედნიერების მომტანი, მშვიდობიანი, სიყვარულის მომტანი, წარმატების მომტანი და გაძლიერებული ყავით და ღვთისმადლი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.